გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. მე ვარ ლეილა და გთხოვთ რომ გადახვიდეთ ჩემს YouTube არხზე, გამოიწერეთ ვის გაუზიაროთ მეგობრებს, დაალაიქოთ, დააკომენტაროთ, დააფიქსიროთ თქვენი აზრი. დღეს ვწერთ ვიდეოს ასტროლოგიაზე და მე-12 სახლზე. მაშ რა მოვლენები შედის მე-12 სახლში? პირველ რიგში ეზოთერიკა, ზღვა, ციხეები, საავადმყოფოები, ასტროლოგიაც შეიძლება მივაკუთვნოთ. ყველანაირი ეზოთერული მიმართულება, ასევე მავნე ნივთიერებები, ემიგრაცია, ასევე მსახიობობაც მათ შორის და კიდე ძალიან ბევრ რამეს განაგებს მე-12 სახლი. და იმისა მიუხედავად თუ რა პლანეტებია მანდ და რა ნიშანია, კიდე სხვა ელფერს აძლევს ამ სახლს.